იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციამ გასვლითი რეგიონული თათბირი ტყიბულის მუნიციპალიტეტში გამართა. შეხვედრას იმერეთის გუბერნატორის და გამგებლების გარდა ტყიბულის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი ესწრებოდა. მხარეებმა 2016 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი, დასაფინანსებელი ინფრასტრუქტურული პროექტებისა და 2015 წლის აიპების დაფინანსების შესახებ მოისმინეს ინფორმაცია. მხარისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ასევე 2016 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტის ძირითადი პარამეტრები განიხილეს. თათბირზე ბერი ანდრია სახელობის ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა მილედი ჩხვიმიანმა დამსწრე საზოგადოებას ფონდის საქმიანობა გააცნო. შეხვედრაზე ადამიანური რესურსების მართვის ელექტრონული სისტემის პრეზენტაციაც გაიმართა. იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია მსგავსი ტიპის გასვლით შეხვედრებს ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლებთან თანამშრომლობისა და კოორდინაციის გაუმჯობესების მიზნით მართავს. ერთგვარი შემაჯამებელი შეხვედრა გვაკეთეს ჩვენი რეგიონის ნორმალურად მივდივართ მაჩვენებლებით, გეგმის შესრულებით, გარდამავალი პროექტებით, განვიხილეთ მომავალის პროექტები, რომლებიც ძალზე მნიშვნელოვანია. ბიუჯეტს გავდივართ, ბიუჯეტი ძალიან ბევრია სამუშაო ჯერ კიდევ, ზოგიერთ მუნიციპალიტეტში საკრებულომ გაიწვია ბიუჯეტი და ცალკე მედის კიდევ ცალკე იქნება განხილვა. ახლა თათბირზე ხდება განხილვა ჩვენი მუნიციპალური პროექტების, ადგილობრივი შემოსავლების ბიუჯეტის და ადგილობრივი ბიუჯეტიდან რაც გეგმავთ მომავალი წლისათვის, აი ამ პროექტების განხილვა და იმაჩნია რომ ძალიან ნაყოფიერია.